ეს ვიდეო შემთხვევით არ შეგხვდა და აგიხსნი რატომ. ახლა ვაპირებ, რომ შემოქმედს შენთვის რაღაც ვთხოვო, ამიტომ დარჩი და მოისმინე. უფალო ღმერთო, მთელი ჩემი გულით და სულით გთხოვ, ეს ადამიანი, ვინც ახლა ისმენს, გახადე ყველაზე ბედნიერი დედამიწაზე. მხოლოდ ყველაზე სუფთა და ეკოლოგიური გზით მისი ოჯახის წევრებისა და ახლობლებისთვის. შეგთხოვ, შემოქმედო ღმერთო, აავსე ამ ადამიანის გული ნათელით, სითბოთი და შენი უპირობო, უანგარო სიყვარულით. გაზარდე მისი ცნობიერება. შენ ხომ ყველაზე უკეთ იცი, როგორი ნათელი, შესანიშნავი და კეთილი პიროვნებაა. მხოლოდ შენ უწყვი სრულყოფილად, როგორი ტანჯვა აქვს გამოვლილი. აკმარე და უჩვენე, რას ნიშნავს იყო ბედნიერი. შეისმინე ჩემი ეს თხოვნა და მოიღე მასზე ეს მადლი შენი წყალობისაებრ. მე მწამს, რომ ადამიანი, რომელიც ახლა ისმენს ამ სიტყვებს, უზომოდ მადლიერი იქნება შენი. მე შენი მწამს, უფალო. მწამს შენი უსასრულო ძალის, მჯერა შენი აბსოლუტური შესაძლებლობების და მჯერა, რომ ისმენ ჩემსას. გმადლობ, გმადლობ და გმადლობ. იცი, თუ ვიდეოს ბოლომდე მოусმინე, ნამდვილად შეგისრულდება ყველაფერი. შენთან ერთი თხოვნა მექნება. უფრო შემოთავაზება, ვიდრე თხოვნა. ალბათ გყავს გარშემო ისეთი ადამიანები, ვისაც ამ ყველაფერს უსურვებ, რაც შენთვის შემოქმედს ვთხოვე. გაუგზავნე ეს ვიდეო და ისინიც ბედნიერები იყვნენ.